ზერდობის ასაკიდან კიდევ უფრო ადრე დაბადების პირველ წუთებამდე უნდა გადავინაცვლოთ და მარიამ შენობათ ამეთანხმები რომ მშობიარობა ყველა ქალისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წუთებია და ამცხარო მახსენდება განსაკუთრებულად თუ ემზადებით ყველა დღე და განსაკუთრებულად ლისამზადეს უგაქვთ წერთ ხოლმე წინასწარ სია შენ თუ გონია სია რა უნდა წაგეღო მშობიარობის დროს სამშობიაროში რა გინდოდა რომ დაახლოებით 50 პუნქტიანი სია მქონდა მინდა ვთქვა ყველაფერი გაწერილი მქონდა და უმეტესი ნიუთები არ დამჭირდა ერთა უკვე დიდრა. ყველაფერი თანხოდა. ჩემ შემთხვევაში მოხდა ისე რომ მეც დაახლოებით 50 რამ მქონდა ჩამოწერილი, თუმცა მხოლოდ ერთი კაბით აღმოჩნდი, იმიტომ რომ ვერ მოვასწარი ყიდვა. მოკლედ, ჩემსავით რომ არ დაგემართოთ, გირჩევთ რომ 1-2 თვით ადრე დაიწყოთ სამზადისი და 1-2 თვით ადრე უკვე გქონდეთ ყველაფერი ნაკიდი. დღევანდელ ბლოგში სწორედ გადავწყვიტე რომ ვისაუბრო იმაზე თუ რა უნდა გქონდეთ სამშობიაროში და რა ნივთები უნდა მოაბილიზოთ. ჩამონათვალი არის საკმაოდ დიდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის ინდივიდუალური ალური, რადგან ყველა სამშობიარო განსაკუთრებულად ითხოვს სხვადასხვა ნივთებს, რაც მათ ჭირდებათ. ვიშლისტია ის მაღაზია, სადაც შეძლებთ ყველა იმ ნივთის შეძენას, რაც მშობიარობის დროს აუცილებლად დაგჭირდებათ. რა უნდა წავიღოთ სამშობიაროში? ჩვენთვის და ბავშვისთვის სია ძალიან გრძელია და ძალიან დიდი დრო სჭირდება აი ამ ყველა ნივთის მოგროვებას. თანაც როდესაც ურსულად ვარ, ძალიან რთულია სხვადასხვა სივრცეში ვიარობ. მოკლედ, ვიშლისტია ის სივრცე, სადაც შეგიძლიათ რომ თქვენთვის და თქვენი შვილისთვის ყველა ის ნივთი მოგროვოთ, რომელიც სამშობიაროში დაგჭირდება. წავიდეთ და ნახოთ რა შევარჩა. გვჭირდება 3 მოკლე კლავიანი და 3 გრძელ კლავიანი ბოთი. ასევე არ უნდა დაკავიწყდა ჩარვალი. და აუცილებლად თან უნდა იქონიოთ პატარა თხელი ქუდი. ახალშობილს აუცილებლად დასჭირდება პატარა წინდები. ვიშლისტში აღმოაჩინე ნაქსოვი, შიგნიდან და თბილული და უკვე ძალიან სქელი პლედი. თქვენ შეგიძლიათ შეერჩიოთ სეზონის მიხედვით, თუმცა ჩემი გამოცდილებით სამშობიაროებში ყოველთვის ძალიან ცხელა და გირჩევთ რომ თხელ ნაქსოვ პლედზე შეაჩეროთ არჩევანი. ასევე ძუძუთი კვების დროს აუცილებლად დაგჭირდებათ ასეთი პატარა საყვარელი პირსაწმენდები. თხელი ნაჭრები, რომლებიც ძალიან ბევრი დანიშნულებით გამოიყენება და ჩემი გამოცდილებით ძალიან საჭიროა და არ უნდა დაგვაუწყოს პირსახოჩიც. აუცილებლად დაგჭირდებათ გამოსაყვანი ტანსაცმელი თქვენი ბავშვისთვის. ასევე სურვილი სამებრ დაგჭირდებათ საკვები ბოთლიც და ნახეთ როგორი საყვარელია პატარა. მეტი ნამდვილად არ დაგჭირდებათ, იმიტომ რომ პატარები ბევრს არ ჭამენ. თან რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ვიშლისტში ყველა პროდუქტი ევრო სერტიფიცირებულია და ჩვენ დედები ხშირად ყველაზე დიდ მნიშვნელობას სწორედ ამას ვანიჭებთ, რომ იყოს უსაფრთხო ჩვენი შვილისთვის. ძალიან კომფორტული და ძალიან საჭირო პროდუქტი აღმოაჩინე ვიშლისტში. ეს არის ერთჯერადი პირსაწმენდები, რომელიც ყველა დედა დამახსოვრებით, რომ ყველაზე კომფორტული რამ არის ჩვენი შვილისთვის. სურვილი სამებრ შეგიძლიათ ეს პროდუქტიც დაამატოთ თქვენ სიას. ბავშვის ნივთების სულეს იყო, თქვენ შეგიძლიათ რომ თქვენთვის ინდივიდუალური სია იქონიოთ და თქვენთვის ასურველი ნივთები დაამატოთ მაგალითად საწოლარად, თუმცა ის რაც აუცილებლად დაგჭირდებათ სამშობიაროში, აი აქ არის ყველაფერი მოთავსებული. რაც შეეხება დედას, ძალიან მიხარია რომ ეს ყველაფერი ერთ სივრცეში, იმიტომ რომ ბავშვისთვის ყველაფერი შევარჩიო და დედისთვისაც აი აქო შემიძლია რომ შევარჩიო. აუცილებლად დაგჭირდებათ ბიუსჰალტერი ლაქტაციის. ჩემი გამოცდილებით ძალიან საჭირო არის რძის გამოსაწვლელი აპარატი სამშობიაროში, რადგან ხანდახან ჭარბი რძე გვაქვს ხოლმე დედებს და აუცილებელია აი ეს მოწყობილობა. მე გირჩევთ ყოველთვის ორ თავიან საწოლს, რადგან ეს გაცილებით უფრო მეტად ამარტივებს ლაქტაციის პროცესს. დაგჭირდებათ მშობიარობის შემდგომი ტრუსი და ბიუსჰალტერის საფენები.
გიშლის ჩი ასევე შეგიძლიათ რომ ჩანთაც აღმოაჩინოთ როგორც თქვენი შვილისთვის ასევე თქვენი ნივთებისთვისაც საკმაოდ კომპაქტური დატევადია. Თავადაც ასეთი ჩანთა მაქვს და ჩემი გამოცდილებით შემიძლია ვთქვა რომ ძალიან ტევადი, ძალიან კომპაქტური და ყველა დედისთვის ძალიან საჭირო აქსესუარია. Ესეც ბავშვისთვის დაგჭირდებათ აბსოლუტურად ყველაფერი შევარჩიე ვიშლისტში, თუმცა რაც შეეხება დედას, უმეტესი ნაწილი ნამდვილად შეიძლება რომ ვიშლისტის მაღაზიაში შევიძინოთ, თუმცა ასევე დაგჭირდებათ პერანგი, პიჟამო, თხელი ხალათი, რადგან სამშობიაროში ძალიან თბილა, ასევე დაგჭირდებათ ჩუსტები, ერთი დიდი პირსახოცი და ერთი პატარა პირსახოცი, ასევე არ უნდა დაგაუწყოთ პირადობის მოწმობა, ტელეფონი და დამწერი.